Mă movedi am colegi, claviare, zareul discursevi, avmahudi, profesiul lui mi mivihe, șem de claviare cursevi restaurant calacurși, Cristui se stilma adluba scufti, trans manager, se asevi, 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 se Condens ce mi se măsavali, ce mi se urăbași, ce mi tavis, ce ne se așvaleva. Dar avit, albat cu la zburce, rom, mă vitez, am colegi, mi e gos, sa cutari profesiul lui Ganat Leva, dar usurat cu la zarmat de vas. Ce în compania să argi urtie tobau, să colegi horizontal, practic e de dat de ani. Ana se uze frântul ceas fabrica și se moțuie sa demonstrație în agoci. Ati studente bi, mosaule bi, da, mohta, e treti student, da, sacmeva, și în compania și, da, meore electricosi, romez mușeus, ahl practic eus gadis, ana se uze frântul ceas fabrica și, salian mohton și unda, figrot, da, vasac. Mind a curat treba gava mahului mazeron, profesorul colegi Horizonciț, armat evit mundinare, obsavli strulota registrația. Registrația bolo vada aris 20 ricvi, 20 septembrie, ეს არის შაბათი დღე და მინდა საზოგადოებას ვაუწყო არის ფიქრონ შაბათი არის დასვენების დღე, ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო დღე, ჩვენ მუშაობთ სამუშაო რეჟიმში, მუშაობენ რეგისტრატორები, ნებისმიერ სწავლის მსურველს ვთხოვთ მოგზანდნენ კოლეჯში, პირადობებით, მხოლოდ პირადობებით შეუძლიათ დარეგისტრირდნენ იმ სპეციალობებზე, რაც მათ სურთ. Შემდგომი განათლების მიღების მიზნით დანარჩენ ინფორმაციას მიიღებენ კოლეჯიდან. Დაფინანსებას რაც შეეხება, სწავლა არის უფასო სტუდენტის მხრიდან, სწავლას აფინანსებს სახელმწიფო. Ყველა პროფესიაზე ეს თანხა განისაზღვრება შესაბამისად პროფესიის მოთხოვნიდან გამომდინარე. Მთავარია სტუდენტმა ჩვენთან დარეგისტრირებულმა, რომლისთვისაც მას სჭირდება მხოლოდ პირადობის მოწმობა, 5 ოქტომბერს გაიაროს პროფესიული ტესტირება, გადალახოს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, 100 შესაძლებელი ქულიდან, მაქსიმალური შესაძლებელი ქულიდან მოიპოვოს მხოლოდ 25,1 ქულა, ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს ადამიანი დაფინანსებულია და არის ჩვენი ჰორიზონტის სტუდენტი.